Strapi prognozit cu entuis, raz gishvelit, nahot. Rarzis, raz gishvelit cu en. Rarzis, raz gishvelit cu en, nahot. Echla, ametapse. Mina githratrom, aies ragaza congret uli sagithim. Როგორც energeticul კანკარა ისე ჩანს თქვენთან მიმართებაში ძალიან გშლით ძალიან ენერგიებს გართმევთ და ძალიან თქვენი ყურადღების ცენტრშია. Ვნახოთ ახლა როგორ დავაგდოთ აი ამ პიროვნების ამ სიტუაციის, ასე ვთქვათ, ეს ძალები როგორ დავაგდოთ, როგორ გამოვართვათ ეს ენერგიები, როგორ დავასუსტოთ. Ცხრიანის თასები ამოვიდა და ვალეტის კვერთხები. Ვალეტის კვერთხები თქვენ შეგიძლიათ საერთოდ დაიგნოროთ ეს პიროვნება და დისტანცირება მოახდინოთ. ვინაიდან ძალიან ბევრი ხართ თქვენ, აი ქალები ამის ცხოვრებაში. ქალები ბევრია, ბევრი არიან ამის ცხოვრებაში. Ყველანი ერთად თუ შეთანხმდებით, ყველანი ერთად თუ შეიკრებით, ეს პიროვნება დასუსტდება. Აი ნახეთ, ჩანს დიდი გრძნობები. Შეიძლება თქოს ყველა ხართ შეყვარებული ამ პიროვნებაზე. Ela, ერთი, ორი, სამი, სამი გოგო ხართ, სამივე შეყვარებული ხართ ამაზე. Აი ამ პიროვნების, რომელიც ეგრეთ წოდებულ დემონივით არის, დემონივით ჩანს თქვენთან მიმართებაში. Ეხლა გამახსენდა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ფილმი ისქვითელი ალქაჯები. Აი ზუსტად იგივე სიტუაცია. Თქვენ უნდა ერთმანეთთან უნდა იყოთ ერთად, აი ეს გოგოები. Imitom rom ai spirovnebat kvens manipulirebas axtens. Kvens manipulirebas axtens. Da minda githrat rom ai zalyan damghleli aseti tskhovreba, 4-ves giqvart es 1-i mamakatsi da 4-ve itanjebit am 1-i mamakatsis gamo. Aseti informatsia me arasodes ar amomsulia kartshi. Ჩაფიქრებული მქონდა სწრაფი პროგნოზი და ამოვიდა ისეთი ინფორმაცია, რომ ნუ განვავრცე. Თვითონ მოითხოვა აი ამ ინფორმაციამ განვრცობა. Აი ესე ჩემოკარგებო. Გამოსავალი აქედან არის ერთადერთი, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, ეს გოგოები, ეს ქალბატონები შეამხანაგდეთ და ვინაიდან ერთი პრობლემა გაკავშირებთ თქვენ. Ერთი პრობლემა სიყვარულში იმყოფებით აი ამ პიროვნების მიმართ და ეს სიყვარული ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან ძლავრობს თქვენზე, იმიტომ რომ ამ პიროვნებამ ძალიან ისე მოახერხა, მე არ ვიცი როგორ მოახერხა ასე თქვენი შეყვარება, რომ თქვენ შეყვარებოდათ ის. Როგორ დემონი სიამოდის და აღარ არის გასაგვირი, ენერგეტიკული ქანქარა, ენერგო ვამპირი, რაც გინდათ ის დაარქვით. Ამ პიროვნებას მიაქვს თქვენგან ენერგიები, იკვებება თქვენი სუფთა ენერგიებით და ამიტომ თქვენ უნდა ჩაეხსნათ ამ პიროვნებას, რომ არ მისცეთ საშუალება, რომ იკვებოს თქვენი ენერგიით. Მორჩა და გათავდა, დავსვათ წერტილი, ეს არის სუნთელი მექანიზმი. Ხო გესმით? Ამიტომ თქვენ უნდა შეამხანაგდეთ აი ეს ქალბატონები, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ამის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს პიროვნება სხვადასხვაგვარად ასეთი პერსონაჟი არის ჩემი ცოლის დაქალებშიც. Რა ქვია იმას? აკაკის პერსონაჟი. Კოუჩი რომ არის, ხო? აი ეს პიროვნება, აი ეს მამაკაცი სხვადასხვაგვარად სულით მარტო ადამიანია, სულით მარტო. Da, არ არის იცით, ბედნიერებას ვერ პოულობს ქალთან. Ერთი ქალი, მეორე ქალი, მესამე ქალი, მეოთხე ქალი, ვერცერთან ვერ პოულობს ბედნიერებას. Ასე ხო არ შეიძლება, რომ ვიღაცა ხო უნდა გამოსდეს მისი ტოლის წორი? Არა, მას არავინ არ უნდა. Თვითონ არის ყველაზე გამორჩეული, თვითონ გონია თავისი თავი ყველაზე კარგი და მოკლედ დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. Აი ესეთ სიტუაციაში ხართ ქალბატონებო თქვენ და რამენაირად საკუთარი თავი უნდა აიყვანოთ ხელში, უნდა შეამხანაგდეთ კიდევ და კიდევ გეუნებით და უნდა იბრძოლოთ ამ პიროვნების, აი ამ მამაკაცის მიმართ. Შეიძლება ახლა მამაკაცები, ვინც ანალოგიურ სიტუაციაში იმყოფებიან, შეიძლება გამიბრაზდნენ, რომ რატო გვიშლი ხელს? Rato gvishli khels, rato gvartmeu partnyors. Me aravis ar vartmeu partnyors, ubralot tkveni midgoma, tkveni sakcieli, tkveni damukidebuleba, tkveni buneba, tkveni energovampirizmi, ubralot ar ari mosatsoni da me vaptkhileb ai am kalbatonebs, romlebits imqopebian analogiur situatsiashi, imitoro rato unda იყვნენ ენერგოვამპირის, ასე ვთქვათ, ზეგავლენის ქვეშ და ენერგოვამპირის მარწუხებში და ტყვეობაში.
ai amisit că m-am îndoit am xolot, meti araperi, dar nici nu e cu nicit. Ho, măgul te amisit că m-am îndoit, ce mă megoprepo, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ისეთი უჩვეულო ინფორმაცია ამოვიდა და გაუგნებული ვარ პირდაპირ არც ველოდი. Მოგეთ ესეთი სიტუაცია, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და თავი მშვიდობიანად დაგეღწიოთ აი ასეთი ურთიერთობისაგან, რაც მინდა გითხრათ ძალიან ძალიან ძნელი იქნება ალბათ, იმიტომ რომ სერიოზული მახეა. სერიოზული მახეა დაგებული თქვენზე და თქვენ ხართ გაბმული აი ამ მახეში. Nu rat cum da zilieri nebiscopa dagehmarebat, gonierebat dagehmarebat, intelecti dagehmarebat. Gmerti i-o scoeni șemțe, da, mama val șahoi tram tem.